გამარჯობათ. ტერიტორია, სადაც ჩემი კუდა იყო. ეს ტერიტორია სულ კუდასი იყო, ხან იქ იყო, ხან იქ იყო. ეს გოხია კუდასი, რომელსაც დავწვავ აუცილებლად. წეღან აქ დაასუფთავეს, წეღან კი არა, ორი დღის წინ და ეხლა შემიძლია თამამად გადავაადგილდე. მინი რომტომ გველების საშიშროება. თუმცა ჩემი სამსახურის გამო გველებსაც შევეჩვი. ნახეთ რამდენი ტყე მალე ყრია. ნინო ფეხი არ დაადგა. გვერდით. აქ როგორ კიდე მწიფეა? დავჯი, არა რა თუთა გოგო. აი ეს აგური შეგიძლია ეგ დადო? ხო. აი ეს აგური რო ეგ დადო რომ მივაყუდო ტელეფონი. ნელა ფეხი გოგო. აი. რამდენი ხანია აქედან არ ჩაგვიწერია ვიდეო. ტყლაპი შევჭამე. რო გავაკეთე ის ერთი ის რომელიც კარგად იყო მშრალი. აქამდეც გაშრებოდა უბრალოდ მე რო სახლში არ ვიყავი, შიგნით მედო რომ რავი, წინაზე ერთი ცალი ან ინდაურმა ამომიპირქვავა, ან კატამ. ანუ ახტა და დაეფარა ზედ, მაგრამ ჩემი კატა არც ერთი, პატარები არ მივიდოდნენ და დიდები არც ერთი არ იყვნენ დასვრილები. რაღაცა ხო, სუნი რომ მაინც ექნებოდი. ვფიქრობ ინდაური ეცა. აჰა. ხა ბიჭმა დედას, სადაც მოველი წაველი მოხვედი შენ? შუქი არ არის. 7:25 წუთია. და ველი შუქს. ველი შუქს და ამასობაში თან დავდივარ ლეპტოპებით. ნინოს უნდა მოხვდეს, იმიტომ რომ ჩემი ლეპტოპი არ იყო დატენილი და გაითიშა. ეხა იოანეს ლეპტოპი ჩავირბინე ინკუბატორთან და შევაერთე. იოანესიც არა და იყო ის დატენილი და ერთი საათიც ვერ გაძლო არ იყო, ერთ სამი საათი მაინც ძლებს ხოლმე ჩემს. აქ ვარ და მოდი. რა კიდე? ხო და ცოტა ხანი იოანეს ლეპტოპით იქნება. და თუ რაღაცა და შუქი არ მოვიდა, მერე ლაშას სკოლის ლეპტოპსაც შევაერთებ, იმედია ისიც დატენილია, ნახევრად მაინც. მოდი ჩემთან, რაღაცას ეძებს, რა ვიცი. აბა დაინახე რა. აა აი რას ტუალეტი ვარ. მოკლედ, შუქის არ ყოფნაში და უნდა გამეუთოვებინათ დღეს და რადგან შუქი არ იყო, გადავწყვიტე, რომ რაღაცა სხვა რაღაცა გამეკეთებინა და გავამზადე ჩემი დეკორატიული სახლისთვის ქარის ზარის აქსესუარები წესით რომ მოვა. წესით რომ მოვა შუქი, აი ხლა ეგ თუ იმ ქოხში შევიდა კუდას ქოხში, იგივე დაემართება. სასწრაფოდ მოკიდე ხელი, გადადი და გადაიყვანე ეგეც. შენც გადადი. მაგიტო უნდა დავწვო კუდას ქოხი, რომ არც ერთი ცხოველი არ მიეკაროს. აღარ გადმოხვიდე შენ, სწორე გადმოვა ეგეც. გავაკეთე მოკლედ, დავამთარი აქსესუარები და წესით შუქი რომ მოვა, უკვე მზად მე, ანუ დავაწებებ რა. გაჩინე როდის მოვიდა შუქი, ხო ძალიან შუაღამის მოვიდა. არა ეგ არ მაწყობს ინკუბატორის კვერცხები მაქვს ჩალაგებული და გამიფიჭრება. გუშინ ვანათებდი კვერცხებს, ჯერ კი ადრე არის მაგისი ის ნახვა და თუ გააზრება, მაგრამ ანუ რომელშია და რომელში არა, მაგრამ რაღაცა ლაქები ჩანდა, ასე რომ ვფიქრობ, რომ ყველაში კვერც ის არის, წიწილა მყავს ჯერჯერობით და რა ვიცი, იმედია მოვა შუქი რა. თუ მაგალითად ლაშას კომპიუტერმაც მიმტყუნა და იმ პერიოდში შუქი არ მოვიდა, მერე ავხდი იმას ინკუბატორს და გადავაფარებ რამე თბილ ნაჭერს, თუნდაც ხალათს. მაგრამ აქ მარტო სითბოს შენარჩუნება არაფერ შუაში არა, აქ არის ტენიანობაც, რომელიც სავარაუდოდ გაიზრდება. და არ ვარ გაი კვერცხისთვის. ქარს ხედავთ თქვენ, ასე რომ ქარს თუ ხედავთ, თუ გრძნობთ, თუ რას არის,. 90% ვემშვიდობებით შუქის არ მოსვლას, მოსვლას და პოზიტიურად ვართ განწყობილები, რომ ინკუბატორი გაგვიფუჭდება. ინკუბატორი არა, წიწილები კი არა და ისა. ის ნახე, გეხვეწები რა, კატებს დასდებ. რა შვები? გადადი მეთქი ხო გითხარი ქალი. გადმოდი, მე რო აქ ვარ გადმოდია. სადაც მივდივარ, დღეს სხვათა შორის ჩემი ის დიდი პრინცესა კატა არ დამინახია ის რო თვით აი რო შემოგხედავს და თვით შეფასებას დაგიგდებს, აი ეგ კატა არ მინახია. აი მე დღეს ჩემი თავით ვარ ხალხო კმაყოფილი რა მხრივ. არა ზოგადად არა ვარ ხოლმე კმაყოფილი, მაგრამ იმედია ეს გაბრძოლება ეგ შემრჩება. ვარჯიში დავიწყე. არა, ეხა ვინც დიეტას ელოდებოდით, არა, ვარჯიში დავიწყე. წეღან მივარჯიშე ერთი ორი წუთი. ვარჯიში რა, ანუ აი სხეულის გამკვრივების ის რა, რომ გახდომა და ფორმაში ჩადგომაც საჭიროა, ოღონდ ვარჯიშით. თორემ მარტო ჩამოხმე, ჩამოგედღლარძოს არაფერი. <laughs> ჩამოგედღლა კლავები და ეგ ის. არ მაქვს ეგრეთ წოდებული განტელები, ხო, თუ მაგას ეძახიან. ამიტომ ყვითელი ქვიშა ჩავყარე ნახევარი ნაბეღლავის ბოთლებში, სამშენებლო ქვიშა როა და საკმაოდ მძიმეა, შეიძლება კილოზე მეტიც იყოს ერთი ცალი და აი მაგერით ვივარჯიშე. თან ნაბეღლავის ბოთლებს ხო აქვს მოსაჭერი ხელის, მოსაჭიდი. აი მაგით ძალიან მაგარია. აუ ტყლაპი შევჭამე და კუჭი მატკინა. ცოტა არა ხალხო, მე მგონი მთელი სიმილე შევჭამე. და უბრალოდ დედობის ინსტინქტმა რო გაიღვიძა, ცოტა-ცოტა იმათ ვაჭამე. და იოანეს შესძინებია რომ შევიტანე იოანეს წილი რა და ეხლა რო გამოველი ხარ იქამდე გაფუჭდება სანამ ეს გაიღვიძებს და ისიც დუდგე. ნუ შუქობა რა ცუდია რა. სულ რო არაფერს აი შეიძლება ეხლა მაგალითად შუქი არ მინდა, აი მაგალითად ჭურჭელს ვრეცხავ. არ მინდა შუქი, იმიტომ რომ წყალი მოდის და მატორზე არ მაქვს წყალი ამ წუთას. არ ანუ მარაგს არ ვამოშვები რა. მოდი ჩემთან. გიკმეს ეგ, მოდი. ქუთქრებს და ანუ შეიძლება არც არაფერს უყურე და ტელეფონიც გვერდზე მედოს და რაღაცა, მაგრამ აი შუქი რო არ არის რაღაცა აუბედურობა. როგორ ვიყავით ხოლმე? მოდი, ბიჭო. მოდი დე. მოდი ბიჭო, ბიჭო. როგორ ვიყავით ხოლმე 90-იანებში? ვერ გწვდები, მოდი. ვაიმე. ვერ გწვდები შეძროხა შენ. როგორ ვიყავით 90-იანებში? მახსოვს საღამოს 8 საათზე რომ მოვიდოდა ხოლმე შუქი, რომ რამხელას დავიყვირებდით ხოლმე მთელი უბანი. გაკოცო და წადი. ან ჩაგიხუტო, წადი. აქ შეგიძლია გავლა გამოვლა, არ არის მაგიდა რომელსაც ვიყენებთ. რა, დედას პატარა, მოდი აქ დაწექი. მოდი. <laughs> ოი, მე რა კარგი ბავშვია ეს, იცით? ეს ის არის, რომ შემომიგდეს ნოემბერში ერთი ბეწო. მე მახსოვს, რა იცი? დედა სად პატარები რო ვიყავით, რომელ საათი იყო სადღაც 11-ისთვის, 12-ისთვის ქრებოდა ხოლმე შუქი და შემოვიდოდა ხოლმე ოთახებში, გაგვამწესებდა ხოლმე და დაწესილი ჩქარა შუქი უნდა ჩაქრეს, დავწვებოდით, გამემზადებოდი, ჰოპ, ჩაქრებოდა ხოლმე შუქი. რაო დე? რა თბილია. აი ესე შემიძლია ესე მაგიდაზე რო იწვე აი ეს კუტუნა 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 კუტუ კუტუნა კუტუ კუტუნა კუტუ არ მიკვინო არ მიკვინო ბოროტო. ამხელა ვირგლა კატა თამაშობს კიდე. არც იმ წინა ვიდეოს კომენტარები მინახია უშუქობის გამო. კატის მოფერება ესე მიყვარს. დე, დე, დე. ეს ჩემი კრუტუნა, ჩემი გულია. დილით თუ ერთი მიხვდა რომ ფანჯარა ღია არის, როგორი დამეცემა ხოლმე, მოვა ჩემთან და ჩამეხუტება ხოლმე. თუ მიხვდა რომ ფანჯარა ღია არის. მაგრამ ხო იცით მე ის მეორე უფრო მიყვარდა. მაგრამ ეს შემრჩა ხელში. ესეც მიყვარდა რა თქმა უნდა, მაგრამ ის როგორი ტკბილი იყო, როგორი ტკილი იყო. წავიდეთ? ჩემი ლომია, პირადი ლომი მყავს მე. დღეს თუ ისე მოვიდა შუქი, ხვალ უკვე შემიძლია განახოთ ის დეკორატიული სახლი, რომელიცაც, რავი, თითქმის ერთი თვის წინ, რომელიც თითქმის ერთი თვის წინ დავიწყე გაკეთება, რომლისაც, ვეღარა ვთქვი გრამატიკულად ვეღარ ჩამოვყალიბე. რა იყო? იქით გადაბრუნდი, აი, ზურგით წევხარ ბიჭი ხალხისკენ. არ შეიძლება ეგ, ჩემო ლამაზო. უბრალოდ რომ მჭირდება შუქი თორე უშუქობაცაც აქვს ხოლმე თავისი ხიბლი და სიმყუდროვე ჩემთვის მაგალითად. არ წახვიდე რა. არ წახვიდე რა გეხვეწები, არ წახვიდე. კაი წადი, ზურგით ზიხარ ხალხთან. წადი. ვაიმე, მე უსირცხვილო, გამოაჩინა ყველაფერი. ყველაფერი რატო გამოაჩინა? ტრუციკი არ გაცვია, ტუციკი, ვაიმე წეღან ტრუსიკზე გამახსენდა. სანამ შუქი ჩაქრებოდა საჭმელს ვაკეთებდი, პიურე გავაკეთე და ვუყურებდი ჯერ სოსოს ვიდეოს. ვაიმე გადმოვარდა. სოსოს ვიდეოს, კარქი, მაიმუნო. ხო იცით Around World. მერე სოსოს მერე ვუყურე გიგის ვიდეოს. ანუ სოსოსი ვუყურე ანაკონდებზე ნადირობა, გიგის ვიდეოს ვუყურე. აჰა, კიდე მოვიდნენ ისინი. არ ვიცი ჩანს თუ როგორ მოცუცუნობს ახლა უკვე. რატო ხა რატო ნინოს გადმოეპარა? მოიცა ამოვსვავ აქ ამოვსვავ. რა გინდა დედას პატარა ბავშვი პანდა რა გინდა? ხო და ერთი მე ღმერთო ჩემო გასწი ერთი ადგილი. ხო და მერე ვუყურე, ანუ ვულკანზე რო იყვნენ, გიგი იყო ვულკანზე, სოსოც. და ვუყურე კიდე კაკოს ვიდეოს. არ ვიცი თუ წესით უნდა იცოდეთ ვისაც, ანუ ამ სამ ადამიანს ვუყურებ, იმიტომ რომ საინტერესო მოგზაურობის ვლოგები აქვთ ხოლმე და რაიმე კაკოზე ვიცინე, ის იყო, ამას გადავიყვან, თორე ის იმის ქოხში თუ შევიდა, ჩათვალეთ, რომ ესეც უნდა გავისწრო, რომ თავის სხვა დანარჩენ არა, დაიცე ჩემო ლამაზო, წავ. წავ. არა ჩემო წავიდით. ტიტველა ხალხთან რო დადიოდა და ანუ იმ ტომის წევრებთან და კაი, კარგად ვიხალისე რა. თვითონ ხო კვდებოდა სიცილით. გველს იჭერდნენ რა ანაკონდას და მეორე როა, ანაკონდა არა, მეორე. პირველად გავიგე მაგ ხელა გველს შხამი არ ქონია. ანაკონდას არა, მეორეს. ამბავი წადა. ნინო, სად ხარ ეს გამოგექცა ისე? მიდი. ხო და ანუ ეს კაცები იყვნენ სულ ტიტულები, მარტო ეს წელზე ჰქონდათ შემოხვეული თოკები. ხო და გამოდი მაგ მანქანიდან თორე არ შეხედე, შეხედე რა და მანქანა რო დაიქოქება ამათ რა მოუვათ. სად არის მეორე? მოდი. ხო და ისაო. გადმოდი უნდა დავკეტო. მიდიო მიეხმარე ის ვისთან ერთადაც ვგზავრობდა იმან უთხრა. გველის ამოქაჩვაშიო და არა ხო. მე შინია შემთხვევით სხვა გველს არ მოკიდო ხელი. თვითონვე მაგრად ახალისო. სად არის შავი ნინო? არ ვიცი. ფრთხილად ისაქენით ხოლმე რა, ანუ მამაც რო დაგქავს მანქანას, რო ბორბლებიდან გამოვიდა ეხა ის გოგო. აუ, ჩამქრალია ინკუბატორი. ეხა ისე უნდა ვიყო, რომ ეს ესე ვარ რთა. სადამდე იქნება შუქის არ მოსვლის, ბატარეია დაჯდაო. წავედი ხა მაშინ ლაშას ესა კომპიუტერს ჩამოვიტან. იმედია ის მაინც არის და თუ არ იქნება დატენილი, არ ვიცი რა მოუამკვირწებს. წავალ ჯერ ჩამოვიტან მაშინ. მოვაბრძანე კომპიუტერი და რა ვიცი, იმედია ნე, ჩემი პატარა კრუხია ეს და ვერ ვრთავ ვერსად. ეხა უბრალოდ არ ვიცი, ჯერ ისე არ ჩართულად ტრიალებს, რამდენად დატენილია, რომ ვიცოდე. მთელი 7 კვერცხი მიდევ, ხო? 2, 4, არა, 6, 7 მედოდა, ერთი ხო გაფუჭებული იყო. 6 დევს. ვეძინე. არა, ეხლა რო დავწვე და დავიძინო. აუ, ჩაირთა. ეხლა ვნახოთ ჩვენ რამდენია ბატარეია, რამდენი ისა აქვს. ვაიმე გეხვეწებთ, ამას შეხედეთ. ამას შეხედეთ, რამდენი რამე აქვს, რას იგებს. ბატარეია ნახეთ. ბატარეია ნახეთ, ნახეთ. 2 საათი ეყოფაო ბატარეია. ძალიან კარგი. 92%-ზე. 2 საათი და 30 წუთი გაძლევს ამ მდგომარეობაში. ვიმედოვნოთ, რომ ჩემი ინკუბატორიც გაძლევს. აბა შენც შენ ხარ მამალი კრუხი ეს, დედალი ეს, რა ვიცი, ვინები არიან, კაცმა არ იცის. გავმართე. აი მე ჩემი ბუერა. ამას ერქვა წერტილა ამ კატას. მერე ეხა ქვია ბუერა. აბა ნეტა რატო? თქვენ თვითონ მიხვდებით ბუერა რატო ქვია? იმიტომ რომ პატარა ბუერა არის ეს. აი მე ჩემი პატარა ბუერა, ადი. ყავა არ დამილევია მეორე. ძალიან ტკბილია. დაწეწილია ძალიან და აბრეშუმის ბეწვები აქვს, ძალიან რბილია. ყავა მინდა. მაგრამ თან არ მინდა. დღეს ვჭამე ორი კოვზი პიურე. დაახლოებით მაგდენივე ჰერკულესი. კვერსია ყველაფერი. რა არის? ხუთი პანიერი. რატო არ გაცვიან ასკერი? არ მინდა რომ წეღან და ესენი ვინ არიან აქ რო სხედან მათ ხვეწები? ხან ერთი არ მიმიჭდება ჩავაგდებ, ხან მეორე ჩავაგდებ. ჭამე და ხელები დაიბანე. და შისა. აუ, აი ყველაფერი იბუნგლება რა. ბარბარემ მკერვალობის წუთები და საათები და დროები აქვს. ნეტა შუქი ესე არის ანთებული თუ ესე? ალბათ ესე. ეს ნინოს საწოლია ჯერჯერობით, ეს ჩემი. დროებით სანამ დავბრუნდები ჩემს ოთახში. თმები ავიწიო. გუშინ ნინო სტკიოდა ღამე კბილი. ეტყობა ძალიან არ ასტკიოდა, თორე არ გავუყურჩევ და ფსიქოლოგიურად. ისავ ქენი გავუყუჩე კბილი. ანალგინის მეოთხედი მივეცი და მეთქი ეხლა დალევ თუ არა გაგიყუჩდება მეთქი. ამას გავუყუჩ და მალე თუ მე დამეძინა მალე ვერ გავიგე. ხო და სავარაუდოდ წასაყვანი მყავს იმაზე სინჯზე. იმიტომ რომ სინჯის გარეშე ვერ ამოუღებენ მაკბილს რა, ეხა ისინი უბრალოდ ეძვროდა აქეთები რო ამოიღო წინა კვირას და ადვილად ამოიღე, მაგრამ ეს ბუდეში ზის, ანუ მასე ვერ გავწირავ, რომ ხო და იქნებ ხვალეც წავიყვანე. ოღონდ ლელას უნდა დაურეკო ხვალე. აა უნდა ის ვქნა. დავურეკო, რომ რომელ წამალზე გავუკეთო სინჯი. იქ ჩამაწერინოს. აი მე შუქი თუ არ მოვა ძალიან გამოვთაყვანდებით, ძალიან. ყავაც არ მინდა. საჭმელი არ მშია. დილას ავდექი და აი რო იტყვიან ჩემ თავს დავაფიცე რა, რომ კარგი ქალო რა გახდი? მესმის რომ საჭმელი საარსებოდ ნორმალურია და უნდა ჭამო, მაგრამ აი უცბად რომ საერთოდ საჭმელზე რო არ ვფიქრობ და სადღაცას რომ მიდიხარ და უცბად გაგიევლებს თავში. აუ მანან ეხა რომ მიდი, კაი კიტრი პამიდორის სალათა დაიჭერი და აასხი კახური ზეთი და და პამიდორს რო ამოჭამ და რეჰანი ზეთი და მარილი რო დარჩება და პამიდორის წვენი ერთ ნახევარი პურითა ჭამე. ამას რო გამიელვებს თავში მოვდივარ ვაკეთებ. აი ხო არ აქშია შედალოცვილო შენ რამ აი ხა არ მშია საერთოდ დილას ვჭამე ცოტა გერკულესი ჭიქაში გავიკეთე. მერე ვჭამე ცოტა პიურე. და ეხა რამდენიმე ქლიავი შევჭამე. დღეს საჭმლის ჭამას არ ვაპირებ. ხო და ყავაც რატომღაც კი მეორე არ დამილევია, მაგრამ თითქოს ეხლა ვფიქრობ, რო ანუ რო დავლიო, მე მგონი არ მესიამოვნება და ამიტომ არ დავლიო. რადგან გულისა გულეს დავიდე და არ 2 საათ ნახევარი დაახლოებით ინკუბატორი იმუშავებს. შეგვიძლია ცოტა ხანი მოვდუნდეთ და დაველოდოთ დენს, შუქს. აქაც ავანდებ. წავედი ახლა და დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. ვინ გითხრა აქ შემოდიო? გოგო მოვიდა. რა გინდა მან? პრინცესა რა გინდა? პრინცესა. პრინცესა რა გინდა? ბისუ..